გამარჯობათ მეგობრებო, გავრცელდა ინფორმაცია, რომ გადაეცათ 400 კვადრატული მიწა ტრანსგენდერებს. ამდენი უსახლკარო ბავშვი გარეთ დადის და არავინ არ ზრუნავს მათზე. და რა თქმა უნდა, ჩემი ახალი ლექსი ამასთან დაკავშირებით. ვინ გადასცა ტრანსგენდერებს მიწები, იცოდე რომ მე თქვენ დედებს მივწვდები. ათასობით ბავშვი დადის ქუჩაში, ზოგს პადიეზდებში ზინავს, ზოგსაც კიდევ ბუდკაში. მიკვირს და გამკვირვებია. ასე რატომ აპიარებთ? თქვენც პიდარასტები ხართ და მოდი ეხლა აღიარეთ. ეხლა ვიღაც გამოხტება. ეგენი ის ხომ ხალხია, მალე თავზე დაგაჯვავენ თქვენზე მართლა ახია. გადაგვარდნენ, გადაჯიშდნენ, კაბაში დგას ბომბორა. საქართველოში მოაწყვეს სოდომი და გომორა. ზოგმა მაკუნა დაირქვა, ზოგმა კესო, ზოგმა ნინო, მაგათ ტრაკზე წკეპლა უნდა და ნახირში არ ბენინო. ესენი მიწებს აძლევენ, გაუყვანეთ ბარემ დენი, მგელი სუფთად გადაჯიშდა ჩვენი ერი, ჩვენი გენი, რაც არ უნდა გაიფხრიწოთ ღმერთმა გაგაჩინათ ბიჭად. დოლჩე გაბანას კაბებში მაინც კუდუები გიჩანთ. ტრანსები ერთად შეგროვდით, მოიფარეთ პლედები, სადაც გინდათ იქ მიჩივლეთ, თქვენ მოგიტყანთ დედები. ვოთ და კაი ესე მინდოდა დავემთავრებინა.